Инциденти Батумში გუშინთრის 3-დან 4 საათამდე პუშკინისა და 26 მაისის ქუჩების კვეთაში ახალგაზრდები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. თვითმხილველების თქმით, ჩხუბში 30-მდე ახალგაზრდა იყო ჩართული და ერთმანეთს ბლაგვი იარაღებით სცემდნენ. მოტივი მათთვის უცნობია, ჩხუბში განსაკუთრებული დაზიანება 20 წლის ახალგაზრდა მიიღო. მას სასწრაფო სამედიცინო დახმარება დასჭირდა. დახმარებას ერთ-ერთმა თვითმხილველმა გამოუძახა. 112-ში აცხადებენ, რომ შეტყობინება მათთან 15 საათსა და 56 წუთზე შევიდა. ბრიგადას ახალგაზრდა ტროტუარზე დახვდა, მას სახე სისხლით ჰქონდა დაფარული. აღნიშნებოდა თავის არეში ბლაგვი იარაღის დარტყმის კვალი, ხოლო შეკითხვებს არაადეკვატურად პასუხობდა. იგი რესპუბლიკურ საავადმყოფოში იქნა გადაყვანილი. მკურნალი ექიმის თქმით, მიღების მომენტში გონება თითქმის დაკარგული ჰქონდა და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ იხსენებდა, რა მოხდა უახლოესი საათების განმავლობაში. თვითმხილველთა თქმით, საპატრულო პოლიცია შემთხვევის ადგილზე მხოლოდ მას შემდეგ მივიდა, როცა სასწრაფო დახმარების მანქანამ დაშავებული წაიყვანა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლით მიმდინარეობს. მსხილებულია ერთი პირი, რომლის პასუხისმგებლობის საკითხი გაირკვევა დაზარალებულის ექსპერტიზის შედეგების მიხედვით. ახალგაზრდები იყვნენ, წამევიდნენ. ჩვენ ეგეთ უყავდოდნენ. მე დევინახეთო კაცი დაგდებული იყო ძირსა. რამდენი ადამიანი ჩხუბობდა დაახლოებით? ვერ გიგე 30 მაისს იგინებოდა ბლომად. ერთ ბიჭცემდა 30 კაცი და ერთი მეორეში. რა ერთი მეორეში იყო ხო? პატრული სათავე რომ მევიდა არ ყოფილა. ვერ მევიდა. უკვე დაშლილები იყვნენ ახალგაზრდები. კი. მართალია რომ დუბინკებით, ხელკეტებით დაჭოდებული ცენდნენ ამას. ნუ, გადმოვიდნენ იქიდან მის სამტექნიკის ტრუბები. გუშინ დაახლოებით 16 საათისთვის რესპუბლიკურ სამავადმყოფოში მოყვანილი იქნა ახალგაზრდა მამაკაცი 20 წლის დიაგნოზით ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შერყევა, ცხვირიზულების მოტეხილობა. პაციენტს შემოსვლისთანავე ჩაუტარდა რენტგენოლოგიური გამოკვლევები, ჩაუტარდა კომპიუტერული ტომოგრაფია, კონსულტირებული იქნა ყელყურ ცხვირის ექიმის მიერ, დღეს გაუკეთდა ცხვირიზულების რეპოზიცია, პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, მისი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება.